მოგესალმებით პატრიცემულო მაყურებლებო, ეთერშია სტუდია სალტე, ირაკლი გოგავა გადაცემის ავტორი. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ საინტერესო სტუმართან ერთად, ბატონ ლევან ლორთქიფანიძესთან ერთად, რომელიც გახლავთ პროფესიით პოლიტოლოგი და საინტერესო მოსაუბრე საქართველოში შექმნილ სოციალურ-ეკონომიკურ ვითარებასთან დაკავშირებით. იმ პროცესებთან და იმ სისტემებთან დაკავშირებით, რომელიც არის დამყარებული ამ ქვეყანაში, რომელიც ჩვენს გულისწყრომასაც იწვევს ძალიან ხშირ შემთხვევაში, ამ ყველაფერს შევეცდებით, რომ განვიხილოთ რა არის გამოსწორებადი, რა არის გამოუსწორებელი და საერთოდ ამ სისტემის რაობაზეც ალბათ ოდნავ სიღრმეებშიც მოგვიწევს შესვლა. და ეს არა მარტო საქართველოს შეხდება, ეს არის მსოფლიოში ტენდენციები, რომელიც იწვევს ბევრი ადამიანის სამართლიან გულისწყრომას. ამ და სხვა საკითხებით დღეს გვექნება საუბარი თქვენთან ერთად მიიღეთ მონაწილეობა ჟებაში კომენტარების სახით, თქვენს კომენტარებს ვეცნობით და თქვენი აზრი ყოველთვის საინტერესოა. მაშას ბატონ ლევან მოგესალმებით სალტეს ახალ სტუდიაში. დიდი მადლობა, მოგესალმებით. ესე იგი, პირველი სანამ გადავალთ ჩვენს წიწილებთან, ასე ვთქვათ, მინდა გკითხოთ გერმანიაში გუშინ აირჩიეს ახალი კანცლერი, ბატონი ოლაფ შოლცი, ეს არის სოციალ-დემოკრატიული პარტიის მეთაური, ლიდერი და კოალიციასთან ერთად მოვიდა ის ახალი კოალიცია ჩამოყალიბდა. მერკელი გააცილეს სამხედრო პატევითაც კი, ჩირაღდანებიც იყო ანთებული ღამის ბერლინში. მე მაინტერესებს თქვენი აზრი კოალიციაზეც რო გითხრათ ორივე სიტყვად მაყურებლისთვის საინტერესოა და ჩვენ აი მერკელთან დაკავშირებით სხვათა შორის იყო რამდენი 2005 წლიდან მართავდა ფრაუ მერკელი მაგრამ რატომღაც აი საქართველოს და გერმანიის ურთიერთობები არ იყო ისეთი ღრმა და ყოვლის მომსვლელი მიუხედავად იმისა რომ ფანტასტიკური ელჩი ყავთ ახლა რომელიც მე მომწონს აი ევროკავშირის ელჩებისგან ყველაზე გამორჩეული არის ბატონი კრირში ჰუბერტი ხო თორსტენია და მასთან მქონდა მე რამდენიმე შეხვედრა ის საკმაოდ მაღალი დონის დიპლომატია ინტელექტუალია და სხვათა შორის აი ჩემს თავარ იდეას დაუჭირა მხარი საუბარში ყოველ შემთხვევაში რომ საქართველოს ჭირდება გარკვეული ზომიერი ინდუსტრიალიზაცია ვინაიდან სამუშაო ადგილების გადაჭრის საკითხი, ასე მხოლოდ მომსახურების სფერო, ტურიზმი და რაღაცა ლოჯისტიკი და ტრანსპორტით, მხოლოდ ამ სფეროებით, რა თქმა უნდა, ვერ გადაწყდება. აი ამ საკითხებზე გთხოვთ თქვენ მე დავასრულებ იმას, აი მერკელის დროს ვერ ჩამოყალიბდა. ეხლა ზოგი ამბობს, რომ ეს სააკაშვილმა ვერ მოახდინა მას ნორმალური შტაბ-შტილება, როცა იყო შეხვედრა და მცდელობა ურთიერთობის დაწყების, უпростоრად შეგვარცხვინა რაღაცა იქ ქცევის ნორმები და ეთიკა დაარღვია. ზოგი ამბობს, რომ 80-იან წლებში მერკელი სადაც მცხეთაში იყო ესე იგი როგორც კომკავშირელი ჩამოსული რაღაცა დაცვლითი ტური და იქ პოლიციამ თუ მილიციამ საბჭოთა მილიციამ დააკავა და ამის გამო ცუდი რემინისცენციები აქვს საქართველოსთან დაკავშირებით მოკლედ ლეგენდები დადის და მაინც აი ესეც ვთქვათ რატო არ გამოვიდა საქართველოს გერმანიის უფრო მჭიდრო ურთიერთობა ბოლო 30 წლის განმავლობაში და დღევანდელ კოალიციაზეც კი ბატონო, დიდი მადლობა ამ შეკითხვებისთვის. სხვათა შორის ყველაზე მეტად ამ თემებზე ლაპარაკი მიყვარს მე და არავინ ამ შეკითხვებს არ მისვამს, იმიტომ რომ მესმის ახლა საქართველოსთვის ეს ისეთი საინტერესო თემა არ არის, როგორც თქვათ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა, წნევა და ასე შემდეგ, დიეტა და ასე შემდეგ. ასე რომ დიდი მადლობა ჯერ აი ამ შეკითხვისთვის. რაც შეეხება ასე ვთქვათ ახალ კოალიციას, გერმანია დგას დღეს გზაგასაყარზე. დიდი ცვლილებების წინაშე დგას, იმიტომ რომ 16 წლიანი მმართველობა ქალბატონ მერკელისა დასრულდა და პირველად გერმანიის ხელისუფლებაში 3 პარტია მოვიდა ერთად. ეს არის სოციალ-დემოკრატიული პარტია, რომელმაც ყველაზე მეტი დეპუტატი გაიყვანა პარლამენტში, ეს არის მწვანეთა პარტია, რომელმაც 15% აიღო არჩევნებზე და ეს არის საუკეთესო შედეგი, რაც ამ პარტიას თავის ისტორიის განმავლობაში ქონია და მესამე პარტია არის თავისუფალი დემოკრატების პარტია, ლიბერალების პარტია, ხო? ლიბერალები ყვითელი ფერით გამოდიან არჩევნებზე, მწვანეებით, სოციალ-დემოკრატები წითლებით და შუქნიშნის ფერებს დაემთხვა. ეს ამ პარტიული სიმბოლიკის სფერები და ამიტომ ამ კოალიციას უწოდებენ ხოლმე შუქნიშნის კოალიციას, ხო? ასე რომ 3 პარტია ერთად რო არის ძალიან ბევრი პრობლემები იქმნება. 3 სხვადასხვა
იდეოლოგია, სამი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მოსაზრება და აქ დიდი ჭიდილი იქნება. აი პირველი ჭიდილი რასთან დაკავშირებით იყო, იცით, როდესაც კოალიციის შეთანხმებას ქმნიდნენ. თავისუფალი დემოკრატიული პარტია, როგორც ლიბერალიზმის, ასე ვთქვათ, ფორპოსტი გერმანიაში ითხოვდა იმას, რომ არანაირი გადასახადების გაზრდა არ მომხდარიყო და ითხოვდა ასევე იმას, რომ არანაირი დამატებითი საგადასახადო ვალდებულებები ბიუჯეტს არ აეღო იმისთვის, რომ აი, ვთქვათ, რამე განვითარების პროექტები შემუშავდეს, სოციალური სიკეთეები გაიზარდოს და ასე შემდეგ. ეს არის პარტია მცირე სახელმწიფოს მომხრე, მინიმალური სახელმწიფოს მომხრე, ნაკლები ვალდებულებების მომხრე და მწვანეებს აქვთ თავიანთი მთავარი თემა, ეს არის კლიმატის ცვლილება. და ითხოვენ, რომ ჩაიდოს უამრავი ფული ტექნოლოგიებში, უამრავი ფული საზოგადოების ტრანსფორმაციაში, ტრანსპორტის ტრანსფორმაციაში, რომ ეს ყველაფერი მოერგოს, ვთქვათ, კლიმატის ცვლილებას. სოციალ-დემოკრატები კი იცით, თქვენ ტრადიციულად ითხოვენ ხოლმე მაღალ გადასახადებს იმისთვის, რომ სოციალური სამართლიანობის საკითხები დარეგულირდეს. და აი ეს ჭიდილი მე ვფიქრობ, რომ დღემდე არ არის დასრულებული, იმიტომ რომ კოალიციის ხელშეკრულებაში ჩაიწერა, რომ არ გაიზრდება გადასახადი, არ გაიზრდება, ასე ვთქვათ, საბიუჯეტო ვალდებულებები. და მაშინ როგორ უნდა მიიღწეს ის შედეგები, რაც მწვანეებს და სოციალ-დემოკრატებს აქვს დასახული, ეს ცოტა ძნელად არის წარმოსადგენი. ანუ სირთულე იქნება, ხო? აი ამ სოციალური სიკეთეების თუ კლიმატის ცვლილებების მიზნების მიღწევის მიმართულებით. ასე რომ ძალიან ისეთი რთული კოალიცია გვაქვს, მაგრამ აი თვითონ ოლაფ შოლცს მეორენაირად ეძახიან, ხალხში ეძახიან, მედია ეძახის შოლცმად. ანუ შოლცი და ავტომატი, აი ამ ორი სიტყვის გაერთიანებას. ეს არის ნამდვილი გერმანელი ბიუროკრატი, ძალიან ასე ვთქვათ, დიდი ხანი მუშაობდა იგი შრომის სფეროში იურისტად, ძალიან მაღალი კვალიფიციის მქონე იურისტია, შრომის მინისტრიც იყო, ფინანსთა ministrიც იყო, ჰამბურგის ამ დიდი ეკონომიკური ცენტრის ხელმძღვანელიც იყო, მერი ამ ქალაქის. ასე რომ მაინც გერმანელებს აქვთ იმედი აი ამ ძალიან დისციპლინირებული ჯარისკაცის, ძალიან გამოცდილი ჯარისკაცის, როგორიც გახლავთ ოლაფ შოლცი. აი პირველი მიღწევა, რაც ალბათ ამ კოალიციას ექნება და რაც ჩვენთვის ყოველთვის საოცნებოა, დღეს საქართველოში მინიმალური ხელფასი არის 20 ლარით განსაზღვრული. და შოლცის მთავრობამ აიღო ვალდებულება, რომ საათში 12 ევრო იქნება მინიმალური ხელფასი ნებისმიერი საქმიანობისთვის. და ეს ძალიან დიდი შეღავათია, თქვათ, შედარებით დაბალშემოსავლიანი ჯგუფებისთვის. იგივე თქვენ ახსენეთ დასაწყისში ზომიერი ინდუსტრიალიზაცია. აი შოლცის ერთ-ერთი იდეა არის ინდუსტრიული მოდერნიზაცია, ანუ გადაწყობა ამ ეკონომიკის, იქ ჩინეთი არის კონკურენტი ევროპის, იქ შეერთებული შტატები, რუსეთი, სხვა სივრცეები იქნება და გერმანელები ფიქრობენ, რომ მათი ინდუსტრიაც უნდა იყოს მობილიზებული, ხომ? და ასე რომ ძალიან დიდი თავგადასავლები ევროპის ინდუსტრიალიზაციას რაც შეეხება, თუ ელოდები თუ არა რომ ამერიკის გზას გაუყვებიან, რომლებმაც თავის დროზე 90,000 ქარხანა მოიშორეს და გადაულოცეს ჩინეთს და ინდოჩინეთის და იმ წყნარი ოკეანის ზოგიერთ ქვეყანას. იგივე დეინდუსტრიალიზაციას უნდა ველოდოთ თუ არა გერმანიაში, იმიტომ რომ მათ აქვთ მაღალტექნოლოგიური წარმოება ძირითადად, ხო? ის თქვენ რაც ბრძანეთ მინიმალური ხელფასის 12 ევრომდე გაზრდა, ალბათ მცირე ბიზნესს დაარტყამს, იმიტომ რომ ყველაზე მოწყვლადი მაღალი ხელფასების ვალდებულების მიმართ მცირე ბიზნესები. მაგრამ ეს კატასტროფული გერმანიისთვის ხადი არ იქნება. აი დეინდუსტრიალიზაციის გეგმას თუ ხედავთ, მით უმეტეს რომ მწვანე ენერგიის პროპაგანდა მიდის უკვე მესამე ათწლეულში. იცით რა არის გერმანია, იმიტომ დარჩა ევროპის ლიდერად, ეკონომიკურ ლიდერად და იმიტომ მიაღწია, ასე ვთქვათ, ლოკომოტივის ფუნქციას ევროკავშირის შიგნით, რომ მან უარი თქვა იმ ტიპის დეინდუსტრიალიზაციაზე, რომელიც განიცადეს, ვთქვათ, შეერთებულმა შტატებმა, იგივე საფრანგეთმაც კი. გერმანიამ თავისი ინდუსტრია დაიცვა. ის არ გარიყა, ასე ვთქვათ, და ინდუსტრიას იცავდნენ როგორც პრო-ბიზნეს პარტიები, ლიბერალების სახით, ასევე შრომელთა უფლებების დამცველი პარტიები, როგორიცაა სოციალ-დემოკრატიული პარტია და პარტია დი ლინკე. ასე რომ დღესაც, რა თქმა უნდა, კლიმატის მიზნებისთვის შეეცდებიან, ასე ვთქვათ, ინდუსტრიის შესაბამისობაში მოყვანას, მის ასე ვთქვათ, გადაწყობას გარკვეული თვალსაზრისით, მაგრამ ის ინდუსტრიის ფუნქცია და ინდუსტრიული ქვეყნის ფუნქცია თუ დაკარგა გერმანიამ, ეს ნიშნავს
გერმანიის ეროვნული და საერთო ევროპული ფუნქციის დაკარგვას. ასე რომ ამაზე რა სიტყვით საგარეო პოლიტიკური ორიენტირების რადიკალურ ცვლილებას ალბათ არ უნდა ველოდოთ, მაგრამ რაღაც ტაქტიკური ცვლილებები იქნება. უნდა ველოდოთ თუ არა მომავალში, რომ შოლცი გაზპრომის სამართალ ყურო საბჭოში აღმოჩნდება გერჰარდ შროდერით. ხო არა, გერჰარდ შროდერი მრავალმხრივ შეიძლება ამის თქმა, ალბათ არამზადა კაცი იყო, ხო? მან ძალიან ბევრ ამას უღალატა თვითონ გერმანიის სახელმწიფო მოღვაწის ღირსებას, როცა გახდა გაზპრომის, ასე ვთქვათ, სამართალყურო საბჭოს წევრი და ამით გერმანიის კანცლერის ეს უმაღლესი და ძალიან პატივსაცემი თანამდებობა მიწაზე დასცა და გაათელინა, ასე ვთქვათ. ეს არ გაგონებთ სააკაშვილის დანიშვნას ოდესის გუბერნატორად? კიდევ უფრო უარესია. ის სახელმწიფო თანამდებობაზე წავიდა და ეს წავიდა ბიზნეს თანამდებობაზე. და მეორე გერჰარდ შროდერის არამზადას უწოდებენ ჩემი გერმანელი მეგობრებიც, რატომ იცით, რომ მან უარი თქვა სოციალ-დემოკრატიის ძირითად ღირებულებებს. და ის უფრო მეტად იყო ნეოლიბერალი კანცლერი, ვიდრე სოციალ-დემოკრატი კანცლერი. გაატარა ეს რეფორმები, ავალის, რა ქვია, ყველაფერმა ბაზარმა გადაწყვიტოს, სახელმწიფოს როლი შეამცირა, საპენსიო ასაკს რო გაზრდას რო შეუწყობს ხელს სოციალ-დემოკრატი კანცლერი. წარმოიდგინეთ ის როგორი უპრინციპოა, ხო? ამ რეფორმების ციკლს უწოდეს აგერი და წლანციკ. ვიზიარებ თუ შეხედულება შროდერიზე. აი იმაზე გიპასუხებს საგარეო პოლიტიკაზე. მოკლედ შროდერი გადავდოთ გვერდით. საგარეო პოლიტიკაზე გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი გახდა მწვანეების კანცლერობის კანდიდატი ქალბატონი ანალენა ბერბოკი. და მწვანეთა პარტიას მთელს, ასე ვთქვათ, სპექტრში, პოლიტიკურ სპექტრში გამოარჩევს, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით კრიტიკული დამოკიდებულება ავტორიტარული რეჟიმების მიმართ. მათ შორის რუსეთის ძალიან დიდი კრიტიკოსები არიან ისინი. 2010 წელს მაგალითად მწვანეთა პარტიის ლიდერი ქალბატონი კლაუდია როტი თვითონ იდგა გეზი პარკის მოვლენების შუაგულში. თურქ პოლიციელებს ეჩხუბებოდათ. შემთხვევით აღმოაჩინეს იქ ეთყობა ვიღაც აღმოჩნდა უთხრა რომ ეს გერმანიის მთავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერიო, თორე თურქი პოლიციელები გადაუვლიდნენ მას. კადრებიც არსებობს საინტერესო. თურქეთს ებრძვიან ისინი ძალიან. ასე რომ აქცენტებში ცვლილება საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით მოსალოდნელია, უფრო მკაცრი შეიძლება იყოს ეს პოლიტიკა, უფრო კრიტიკული, იქ Nord Stream-ის კონტრაქტ შეექმნება საფრთხები, მაგრამ საბოლოოდ გერმანიის საგარეო პოლიტიკური კონცეფცია არის ესეთი, რომ დიახ, რუსეთი ჩვენი კონკურენტია, მოწინააღმდეგეა, სხვა ღირებულებით სფეროს და სივრცეს მიეკუთვნება, მაგრამ მასთან მდგომარეობა არ უნდა გამწვავდეს ისე რომ მისასვლელი პირი არ გქონდეს, ისე რომ ეკონომიკური ურთიერთობები ბოლომდე ჩაწყდეს, ასე რომ რუსეთთან კავშირების გაწყვეტას ან რაღაცა ცივი ომის დროინდელი რეალიებით რუსეთთან ურთიერთობას გერმანიის არც ერთი მთავრობა არასდროს არ გააკეთებს. და ყველაზე აგრესიული მწვანეები არიან მაინც. ამას თავისი ახსნაც აქვს. არსებობს მოსაზრება, რომ გერმანიის მწვანეთა პარტია არის ყველაზე ახლო მოკავშირე ბატონი ჯორჯ სოროსის. და ეს თქვენ ვახსენეთ სტამბოლის ღეზის პაქტთან დაკავშირებული მოვლენები, იქ ორხან პამუგზეა საქმე აღზრული, შეიძლება ჩასვან კიდევ ნობელის პრემიის ლაურეატი ლიტერატურის დარგში თურქი მწერალი. ღეზის პარტიის თურქული სახელმწიფო მთავრობა უბრალოდ მიიჩნევს, რომ ღეზის პარტიის აქციების უკან ასევე სოროსი იყო და შესაძლოა მაგიტო იყო ეს ქალბატონი იქ ჩასული. იცით, გარკვეულწილად რა თქმა უნდა სოროსის фонდი აფინანსებს ხოლმე რაღაც ღონისძიებებს, მაგრამ ესე მარტივად მხოლოდ სოროსზე დაყვანა შეიძლება იქ დიდი პროცესი იყო და ჩავიდა, მაგრამ აი მე იცით იმ საკითხს დაუბრუნდები უცებ ისე რომ საქართველოში არ ესმით გერმანიის საგარეო პოლიტიკის არსი და ღირებულებები და უნდათ რომ გერმანელები ფიქრობდნენ ისე როგორც იფიქრებს აქ გამწარებული, დამცირებული, შეურაცხყოფილი ქართველი რომელიც არაფერს არ წარმოადგენს და გამწარებული არის ამ ოკუპაციის გამო, სიღარიბის გამო. არა, ჩვენნაირად ისინი ვერ იფიქრებენ. ასე რომ ჩვენ როგორიც გვინდა, ისეთი არ იქნება საგარეო პოლიტიკა გერმანიის. და ამას უნდა შევეგუოთ, ეს უნდა გავითვალისწინოთ და მოვიღოთ მოცემულობა და ამ მოცემულობის ფარგლებში უნდა ავაწყოთ ჩვენი პოლიტიკა. მაგრამ სააკაშვილის პოლიტიკა ესეთი იყო, რომ მერკელმა გაგვყიდა.
ხო, ევროპელმა ჩაგვაბარა და რატო ჩაგაბარა? იმას თავისი ინტერესები აქვს. მე მიმაჩნია, მე საერთოდ გერმანიის მიმართ ყოველთვის ესეთი სენტიმენტები მქონდა, იმიტომ რომ ჩემი პირველი უცხოური ენა იყო გერმანული ენა, თავის დროზე როცა აქტიურად ვიყავი ამენაში შესული შილერის ორიგინალში ვკითხულობდი, მე ინგლისურის დომინაცია ჩემში მოხდა და ეხლა პასივში მაქვს, ანუ წაკითხვა შემიძლია, მაგრამ ესეთი თავისუფლად ლაპარაკი მიჭირს. მაგრამ ეს გერმანიას რაც შეეხება, მე რატომღაც მიმაჩნია, რომ დღეს აი ვავწეროთ სიტუაცია როგორია. საქართველოს საკითხთან დაკავშირებით ევროკავშირში ბრიტანეთის გასვლის შემდეგ, ანუ ბრექსიტის შემდეგ, არის ბალტიისპირელების დომინაცია. რატომღაც ჩათვალეს, რომ ესე იგი ყველაზე კარგად ესმით კავკასია და რახან პოსტსაბჭოთა სივრცეა და ასე შემდეგ და ეს კუბილიუსები და სხვები ესე გამოდიან იქ ევროკავშირის სხვადასხვა ფორუმებზე და ჩემობენ ჩვენ ექსპერტობას ამ რეგიონზე. ამ დროს რეალურად მათ არ ესმით აბსოლუტურად სულ სხვადასხვა სისტემა მიუხედავად იმისა, რომ ერთ იმპერიაში ვიყავით, სულ სხვადასხვა სისტემები მუშაობდა იქ ბალტიისპირეთში და აქ. მე ბალტიისპირეთის მიმართ სიმპათიები მაქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ სულ განსხვავებული სოციალური წყობა იყო. ამიტომ გამოცდილებაც ხო ისინი 45 წელს შევიდა საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში და ჩვენ 21 წელს. და ამასობაში დამოუკიდებელი ქვეყანა იყო და როცა გამოაცხადა ბალტიისპირეთმა დამოუკიდებლობა, არსებობდნენ ისეთი ადამიანები, რომელთაც ახსოვდათ თავისუფალი ლიტვა, ლატვია და ესტონია. მაგრამ მათ არ აქვთ აი ეს ძველი ცოდნა, ტრადიციული ცოდნა, აკადემიური ცოდნა, სამეცნიერო ცოდნა, რომელიც უხვად აქვს მაგალითად ბრიტანეთს ან გერმანიას და ესე ძველ იმპერიებს, თუნდაც ოსმალეთის დიახიცადეს თურქეთი. ხო და ეს არის ჩვენთვის პრობლემა. პრობლემა არის იმიტომ, რომ არც ერთი სერიოზული სახელმწიფო თავისი მთელი სისტემით არ არის ჩართული საქართველოს საკითხებში აბსოლუტურად. ამიტომ მე მაქვს ესეთი მოსაზრება, არ ვიცი რამდენად გაიზიარებთ, რომ რამენაირად ახლა რახან ცვლილება მოხდა იქ და შოლცი ახალი ხელისუფლება, რამენაირად საქართველოს დიპლომატიას საოცრებები შეუძლია. რამენაირად მოხდეს გერმანიის მეტი დაინტერესება სამხრეთ კავკასიის რეგიონით, ვინაიდან მაგრამ ისტორიული გამოცდილებაც კარგი გვაქვს 18 წლის გერმანელებთან ჩვენი ურთიერთობა, საკმაოდ პოზიტიური იყო და კარგად იხსენებს ქართული ისტორია და ხალხიც. აი ღირს თუ არა მიმართულებით ფიქრი, იმიტომ რომ ეს მარტო პოლონელები და ბალტიისპირელები გასაგებია პარტნიორები, მეგობრები ყველაფერი, მაგრამ მათ არ აქვთ ეს აკადემიური საფუძველი, რაც ჭირდება შორს მიმავალ ფუნდამენტურ გეგმების განხორციელებას. და მე კიდე ერთ მომენტს დავაბრუნდები, მე ხუბერტ ქნიშტელს საუბრის დროს გერმანიის ელჩთან. მე მას ვუთხარი, რომ აი საქართველოს მაგალითად შეიძლება გამოდგეს გერმანული ინდუსტრიის შოურუმად. პატარა ჰაბი რეგიონის ქვეყნებისთვის, სადაც მოხდებოდა აი სალიზინგო ურთიერთობების დამყარება გერმანულ ტექნიკაზე, გერმანულ ელექტრონიკაზე, გერმანულ ოპტიკაზე, თუნდაც ფარმაციაზე, ხო? ასე შემდეგ, ბევრი საკითხი, ჩარხები, დაზგები და ასე შემდეგ. აი რას ფიქრობთ, რამდენად პერსპექტიულია საქართველოს გერმანიის დაინტერესება ჩვენი რეგიონით? გერმანიას საქართველოს ბაზარი არ ჭირდება. და ჩვენი სივრცე არ ჭირდება 3 მილიონიანი ბაზარი არაფერს არ ნიშნავს იგივე გერმანული ფარმაციისთვის, ინდუსტრიისთვის, ჩაღწარმოებისთვის, მანქანათმშენებლობისთვის და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა დავაინტერესოთ, ჩვენ უნდა გქონდეს ურთიერთობები, ხო? მაგრამ საქართველოს საგარეო პოლიტიკა შემოიფარგლება ხოლმე ვაშინგტონთან და ბრიუსელთან ურთიერთობით. ბერლინი ამათ გონიათ, რა ქვია, ღამის კლუბების ქალაქი, პარიზი გონიათ შანზელიზეზე, იმაზე რა ქვია, ეიფელის კოშკთან სურათის გადასაღები ადგილი. არა და თუ ჩვენ გვინდა რომ მართლა ევროპული გზით განვითარდეს და შევქმნათ ისეთი სახელმწიფოები, როგორიც გასული მეორე მსოფლიო ომის შემდეგ შექმნეს ევროპელებმა, მაშინ ჩვენი მთავარი ფოკუსი საგარეო პოლიტიკის უნდა იყოს, რა თქმა უნდა, სხვა ქვეყნებთან ერთად, ეხლა ვაშინგტონი, მოსკოვი, ბრიუსელი ვერ გამოირიცხება, მაგრამ ფოკუსი უნდა იყოს ბერლინი და პარიზი. და იქ უნდა მუშაობდეთ. მაგრამ იცით, ჩვენთან დიპლომატიის გაგებაც ხო ფეხქვეშ არის გათელილი. დიპლომატია გონიათ დუდანა მაზბანაშვილის ეს რა ქვია, პიანინოს საფორტეპიანო კონცერტი, ღვინის სტენდის გახსნა ფრანკფურტის ბაზრის შესასვლელში,
დიპლომატია გონიათ მაპატიეთ შეიძლება თქვენი ახლობელია ის კაცი, მაგრამ კოკო გამსახურდია საქმე ხო უნდა გამოვნახოთ და დესპანად გაუშვათ გერმანიაში ვაიც-პრეზიდენტის შვილია და ასე შემდეგ. და ეს გვაძლევს ძალიან არასერიოზულ სურათს და არასერიოზულ საგარეო პოლიტიკას. მე არ მეგულება ერთი მოხსენება, ერთი წერილი, ერთი, რა ვიცი, სტატია, რომელიც გერმანიაზე მომუშავე ქართველ საჯარო მოხელეებს დაუწერიათ და უთქვამთ, აი როგორი არის გერმანული საზოგადოება დღეს, რომელ ძალებთან არის სამუშაო, რომელ პარტიებთან, ვინ არის ბიზნესში გავლენიანი, რომელ ბუნდესტაგის დეპუტატს უნდა დაველაპარაკოთ. არის შეხვედრები აი ამ ბიოლის ფონდი, ებერტის ფონდი, რომლებიც არაჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, პლატფორმებია დისკუსიისთვის და ასე შემდეგ. მაგრამ გადაწყვეტილებებს ისინი არ იღებენ. გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან, ჯგუფებთან კავშირი არ აქვს და საფრანგეთის სპეციალისტიც არ მეგონება საქართველოში. ფრანგული პოლიტიკოსის, ეხლა რაბლე და ხიუგო და დიუმა იციან, რა თქმა უნდა, ფრანკოფონები არიან ქვეყანაში, მაგრამ აი ფრანგულ პოლიტიკაზე რო დაგელაპარაკება და გეტყვის, ვისთან შეიძლება, რომელი წერტილიდან შეიძლება გავიტანოთ საქართველოს ეროვნული ინტერესები, აი ესეთი ადამიანის არ მეგულება მე აქ. მიუხედავად იმისა, რომ უშვებს სტუდენტებს, მაგას მე პაშინიანისგან. პაშინიანისგან შეიძლება იგივე ეს გეტყვით თუ შეიძლება იგი აი სასწაული ფენომენი არის თანამედროვე მსოფლიოში და ჩვენს რეგიონში ეძახიან ამას ხიზილალის დიპლომატიას. აზერბაიჯანის პრეზიდენტი ავტორიტარია, დიქტატორია თუ ვინც არის და როგორც არის, კათედრებს ქმნის ჰუმბოლტის უნივერსიტეტში, რომ აზერბაიჯანი შეისწავლონ და ყარაბაღის საკითხზე აზერბაიჯანის სასარგებლო პოზიცია გავიდეს. დეპუტატები ეხლა ზოგიერთი გაეხვა სკანდალში, კაიგულობათ ფული აიხეს იგივე გერმანელმა ქრისტიან დემოკრატებმა, მაგრამ მუშაობს იქ პარლამენტარებთან, რომ საზოგადოებრივი აზრი შეიქმნას. ფრანგი და იტალიელი დეპუტატები არიან ჩართული ამ ხიზილალის დიპლომატიაში, ბაქოში ჩამოდიან, გასაგებია. ამერიკელი კონგრესმენები. ამერიკელი კონგრესმენები აღარ ვამბობ საერთოდ, ხო? მე არ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ აზერბაიჯანი ვართ და ეს მოსყიდვა უნდა ვაწარმოოთ, როგორც აზერბაიჯანი აწარმოებს, მაგრამ ხედვა უნდა გქონდეს, როგორ გახდეს საქართველოს საკითხი აქტუალური იქ. და რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რა არის საქართველოს საკითხი. საქართველოს საკითხი არის ის, რაც თქვენ ბრძანეთ. ინდუსტრია, წარმოება, ცოდნა, მისი დასაქმების გადმოტანა და არა ის, რომ სადღაც გვახსენონ, რომელიღაცა ფორუმზე გამოგვაცხადონ, რაღაც თქვან ჩვენ ტურიზმზე, სვანეთში ჩამოვიდნენ და ნაზუქები შეჭამონ და ასე შემდეგ. ეს არის ზედნაშენი და მეორეხარისხოვანი თემა. კარგი, დავუბრუნდეთ ბატონო, საინტერესო იყო რაკურსი გერმანიასთან დაკავშირებით, დავუბრუნდეთ ჩვენ საკითხებს. ჩვენი საკითხები რა არის ახლა, ძალიან მოკლედ შევეცდები აღწერო რამდენიმე სიტყვაში, ეს არის 600,000 ადამიანის სოციალურ დახმარებაზე. ანუ ეკონომიკისგან და ცხოვრებისგან გამოთიშული ფაქტიურად, ასე შეიძლება ითქვას, ეს არის მილიონი განაცხადი სოციალურ დახმარების მიღებაზე. ეს არის საოცრად მაჩანჩალა რეიტინგის ადგილი ჯინის ინდექსში, ანუ სოციალური გადანაწილების სოციალურად სამართლიანად გადანაწილების ინდექსით ვართ ერთ-ერთი მაჩანჩალად, ვარსტები 8 ათეულში შევდივართ, მე 80-79 და პერსპექტივებიც არ არის ისეთი, როგორც ჩვენ გვინდა, ხო? რაღაც გამოაცხადეს ახლა, რომ ორდეშნა ზრდას ველოდებით ეკონომიკის, მაგრამ ეს ახლა პანდემიური ჩავარდნის შემდეგ ეს არ არის სისტემური ზრდის ინდიკატორი. დანარჩენი აგერ გუშინ კიდე საერთოდ გვირგვინი დაადგა ეროვნულმა ბანკმა, როდესაც კიდევ უფრო გააძვირა რეფინანსირების კრედიტი, ანუ ფული გააძვირეს ქვეყანაში კიდევ 9% 10 და 5-ია და რეგიონში ვართ ყველაზე ძვირი ფულის ქვეყანა, რომელშიც ყველაზე ძვირი ფული. ძვირი ფული azt ნიშნავს, რომ ნაკლები კრედიტი იქნება გამოტანილი ხალხის მიერ ახალი საქმეების დასაწყებად, შესაბამისად დასაქმებაც მოიკლებს და საბოლოო ჯამში ეს სოციალურ სიდუქჭირეს და ბევრ ტრაგედიას გამოიწვევს. სახელმწიფოს დანიშნულება არის უზრუნველყოს სოციალური სამართლიანობა ადამიანისთვის და უზრუნველყოს მისი უსაფრთხოება, ხო? და შემდეგი უკვე ნაბიჯი ეს არის ადამიანური კაპიტალის განვითარება, ეს იქნება განათლება, ეს იქნება ჯანმრთელობის დაცვა თუ ასე შემდეგ.
მინდა თქვენი შეფასება დღევანდელი ქართული სოციალურ-ეკონომიკური ვითარების ამ სოციალური დაცვის კუთხითაც სახელმწიფოს ვალდებულებები ის დინამიკა და ის ვექტორი რაზეც დაგვსვეს და საინტერესო იქნება. ჩემი შეფასება ამ ყველაფერს არ ჭირდება, იმიტომ რომ შეუძლია ჩვენ ტელემაყურებელს რომ მაცივარი გამოაყონ. შეიხედონ შიგრით და შეიძლება ზოგიერთი მაცივარი სავსე აღმოჩნდეს, მაგრამ დაფიქრდით რა ფულით გაქვთ ის ნაყიდი, ხომ არ არის ეს შემთხვევით კრედიტი, ან ხომ არ არის ეს ასე ვთქვათ სიკვდილამდე შრომის შედეგად მოპოვებული თანხა, რომელზე გაცილებით მეც იმსახურებთ, ხო? ანუ ძალიან მძიმეა სოციალური მდგომარეობა ამ ქვეყანაში. თქვენს ჩამოთვლილ მონაცემებს დავამატებდი მე საზღვარგარეთიდან ცალკეული გადმორიცხვების რაოდენობას, ინდივიდუალური გზავნილების რაოდენობას, ფაქტობრივად საქართველოს არჩენენ ჩვენი ემიგრანტები, რომლებიც წასულები არიან და იქიდან რისხავენ ფულს 3 მილიარდს აღწევს თუ არ ვწდები ეს მონაცემი. ისინი რო არ აგზავნიდნენ ამ ფულს, აქ არაფერი არ ხდება. არაფერი არ იწარმოება. არაფერი არ კეთდება და მოკლედ ძალიან მძიმე არის ეს ეკონომიკური მდგომარეობა, მაგრამ ჩვენ მარტო ვაივიში ხო არ უნდა დავიწყოთ, რომ აი გვდებით და გვშია და გატყავებულები ვართ, ეს იქნება პოპულიზმი. ჩვენ უნდა ავხსნათ რისი ბრალია ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი უპირველეს ყოვლისა ბრალი არის ჩვენი ეკონომიკური სტრუქტურის. როგორი სტრუქტურაც აქვს ჩვენს ქვეყანას. ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური სტრუქტურა კი ასეთია, რომ ყველანაირი ხელშეწყობა აქვს იმპორტის სფეროს, ანუ საზღვარგარეთიდან შემოტანას პროდუქციის. შაქარი რო შაქარია და კარტოფილი რო კარტოფილია, ისიც კი შემოგვაქვს და შემოტანილი პროდუქცია გაცილებით უფრო იაფი არის ბაზარზე, ვიდრე ადგილობრივი წარმოება, რაც კლავს ადგილობრივ მეურნეობას, კლავს ადგილობრივ ასე ვთქვათ საქმიანობას და მრეწველობას და ყველა სფეროს. ეს ერთი უბედურება რაც ჩვენ გვაქვს. იმპორტი და სახელმწიფო არის იმპორტიორი კომპანიების და კორპორაციების მონა და მასზე არის დაქვემდებარებული. მეორე უბედურება ჩვენი ეკონომიკის ის არის, რომ სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ბოლომდე გაეხსნათ ხელი და ბოლომდე გაეხსნათ საშუალებები საბანკო და სათამაშო ბიზნესის წარმომადგენლებს. ეხლა კი დაიწყეს რაღაცებზე საუბარი, ბოლოს როგორ შეზღუდავენ ამ სათამაშო ბიზნესს, არ ვიცით ჩვენ ღმერთმა კნას, რომ პრემიერ-მინისტრის ღარიბაშვილის წინადადება მართალი აღმოჩნდეს და ბოლომდე მიიყვანონ ეს საქმე, მაგრამ ქვეყნის ეკონომიკაში ბატონობს ეს ორი სფერო, კაზინოები და აღებმიცემობა და სლოტები და ტოტალიზატორები და ონლაინ საქმიანობა და მეორე ესეთი სფერო არის ბანკები, რომლებიც დიდ პროცენტს რო გასცემენ, ამას თავი დავანებოთ, მხოლოდ იმპორტს აფინანსებენ, მხოლოდ ტურიზმს აფინანსებენ, მხოლოდ ვაჭრობას აფინანსებენ და ერთ თეთრს არდებენ ხოლმე ეკონომიკის რეალურ სექტორში. ან რასაც დადებენ, მერე ათმაგად ძმრად ამოადენენ ხოლმე ის ბიზნესმენი იქნება თუ კოოპერატივი იქნება თუ რაიმე გაერთიანება იქნება, ხო? ანუ ეს არის მეორე პრობლემა, ვინ არის დომინანტი და მესამე, რომ ჩვენ გონია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ ამ ქვეყანაში ადამიანები მხოლოდ უნდა დასაქმდნენ მომსახურების სფეროში და ტურიზმში და სახელმწიფოც ამას აღიარებს. მე აი ყუში ჩამესმის წყევლასავით ქალბატონ ნათია თურნავას სიტყვები. რა თმინდა მე რომ ეკონომიკის მინისტრი ვიყო, სიამოვნებით ვიქნებოდით მხოლოდ ტურიზმის მინისტრი. აი ეს არის კონცეფცია, რაც აქვს დღეს ჩვენ სახელმწიფოს, რომ ეკონომიკა ყველაფერს თავისით გადაწყვეტს, არაფერში არ უნდა ჩავერიოთ და აი ტურიზმი არის სფერო, რომელშიც უნდა მიმართოთ ჩვენი ენერგია. და მეოთხე კომპონენტი რაც არის ჩვენი დღევანდელი ეკონომიკის სამინისტროს შეგვიძლია ჩვენ უწოდოთ გარდა ტურიზმის სახელისა, მის სათაურში შეგვიძლია შევიტანოთ პრივატიზაციის სამინისტრო. ჩვენ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო კი არა გვაქვს, ტურიზმისა და პრივატიზაციის სამინისტრო. ანუ რაც ჩვენმა ბაბუებმა შექმნეს რეპრესიების შემდეგ და რეპრესიების ხარჯზე, რაც გამოვიარეს საბჭოთა კავშირში, რაც აშენდა, რაც გაკეთდა, რა მიწაც ღმერთმა გვიბოძა ჩვენ, ხო? სასოფლო სამეურნეობო მიწას გულისხმობ ამ შემთხვევაში. ყველაფერს ყიდიან ეტაპობრივად და გონიათ, რომ ეკონომიკის სტიმულირება მოხდება იმით, რომ
აი, რაც ჩვენ რაიმე ქონება გვაქვს, რაც რაიმე სახელმწიფო საკუთრება, ყველაფერი დავარიგოთ, ხო? და გავასხვისოთ. და აი ესა ხედვა. ხედვა არის იმპორტი, სათამაშო ბიზნესი და ბანკები, რომელთაც სრული კარტბლანში აქვთ. აი ეს რა ქვია, წახალისება ტურიზმის და მომსახურების სფერო და ყველაფრის გაკეთვა. აი ამ კონცეფციის ცვლილებაა საჭირო. და რა მიმართულებით უნდა შეიცვალოს კონცეფცია, ხო მე ამას ვიძახი, ძაღლისწყლმა მაქვს გამოგული, ყველა სერიოზული ადამიანი, აი თქვენ კნიში ახსენეთ, აი ყველაზე თუნდაც მემარჯვენე ეკონომისტებიც რო ავიღოთ საქართველოში ვიც არიან, ყველა გეტყვით რომ ეკონომიკის და ქვეყანაში კეთილდღეობის შექმნა შესაძლებელია მხოლოდ რეალური სექტორის ხარჯზე. რეალური სექტორის განვითარების ხარჯზე და აი ეს რეალური სექტორი მიაჩნიათ აი ამ ჩამორჩენილ ეკონომისტებს თუ ეკონომიკურ მოღვაწეებს, რომელთაც მხოლოდ მენქიუს წიგნი აქვთ წაკითხული, რომელიც გადასაგდები არის და არავინ არ კითხულობს ნორმალურ უნივერსიტეტებში, იმათ გონიათ, რომ ეს რეალური სექტორი არ არის სახელმწიფოს პასუხისმგებელი. და სახელმწიფომ არაფერი არ უნდა გააკეთოს ამ მიმართულებით. აი ინდუსტრიის დეპარტამენტი ეკონომიკის სამინისტროში რამდენი თანამშრომელი ყავს თუ იცით? არ არსებობს. საერთოდ და არსებობდა რაღაცა ჯგუფი და 5 კაცი იყო შიგნით გაერთიანებული თუ არ ვცდები. ინვესტირების თუ თანაინვესტირების ფონდი რო იყო, ღორების ფერმას ხსნის. ღორების ფერმა როგორმე თავისით გაიხსნება და სახელმწიფო დიდი სააგენტოს თუ სახელმწიფო წილის მქონე დიდი საპარტნიორო ფონდი მისი მიზანი უნდა იყოს, რომ სხვა რამე შეუწყოს ხელი ისეთ სფეროს, რომელიც მასობრივად ასაქმებს ადამიანებს და მასობრივად ქმნის სამუშაო ადგილებს. ეს არ უნდათ. ევროპის ისტორიას არ იცნობენ, ხო? როგორ დადგა თანამედროვე ევროპა ფეხზე ტურიზმი განავითარა? შიგაწვის ზრავით. ხო, შიგაწვის ზრავები ეს ერთი და მერე მარშალის გეგმა რო გავიხსენოთ. ხო, თვითონ შეერთებულმა შტატებმა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ თქვა, რომ თუ ჩვენ ისევ ამ სივრცეს ღარიბად დავტოვებთ, დასაქმების გარეშე დავტოვებთ, ნაციზმის აღორძინების საფრთხე კიდევ გაჩნდება. გამწარებულ ხალხში. ამიტომ უნდა შევქმნათ აქ კეთილდღეობა და წარმოება და დასაქმება, რომ ადამიანება თვითრეალიზებულად იქნონ თავი, ადამიანება რაღაცა შექმნან, ჩაერთონ ამ საერთო ფერხულში, რომ ეს ნაციზმი და ამგვარი ბოროტება აღარ განმეორდეს. და აი ეს არც ისტორია იციან, არც ეკონომიკის ზოგადი თეორიები იციან მხოლოდ ის, რომ ბაზარი ყველაფერს დაარეგულირებს. და აი, მეგობრებო, შეხედეთ ბაზრის დარეგულირებულ ქვეყანას. ეს სახელმწიფო მეორე კლიშე, სახელმწიფო ცუდი მენეჯერი. ხო, არ ვიცი. სად იყო სახელმწიფო ცუდი მენეჯერი, დავასახელოთ ქვეყნები, ხო? ის რომ გაკოტრდა დიდი ახლანდელი მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის დროს General Electric და სხვა დიდი ორგანიზაციები ამერიკაში და ის კერძო საბინაო ფონდები და ასე შემდეგ. ხო, ისევ სახელმწიფო შევიდა იქ და ისევ სახელმწიფო გადაარჩინა, ხო? ეხლა ტრილიონები მიცეს ტრამპის ადმინისტრაციამ და ბაიდენის ადმინისტრაციამ გააგზავნა. რა თქმა უნდა, მე მაინც მგონია, რომ ეს რა თქმა უნდა ხდებიან, იმიტომ რომ თუ გავიხსენებთ მაგალითად ეს ხელისუფლება რა ლოზუნგებით მოვიდა, 100 საწარმო და რაღაცა და გეგმები ჰქონდათ ისეთ, მაგრამ ხელისუფლებაში რომ მოვიდნენ, როგორც ჩანს, მათ ჩაუტარეს ახსნა გამარტებითი სამუშაოები, იმიტომ რომ მსოფლიოს ეკონომიკა ჩემი აზრით არის აი მე ვადარებ ზიარჭურჭელს, ხო? ზიარჭურჭელში არის ერთი და იგივე მოცულობის წყალი, ეკონომიკაც ესეა, ანუ ეს მოთხოვნა და ეს ერთ მასად რო წარმოვიდგინოთ, ზიარჭურჭელია თუ შენთან ეკონომიკა ვითარდება, ესე იგი სადღაც იკლებს, ხო? და ისე მოაწყოს ეს სტრუქტურები საერთაშორისო ორგანიზაციების მეშვეობით, საფინანსო მეშვეობით მათ შორის, რომ მხოლოდ აი პირველი კლასის, ასე ვთქვათ, არეალში იყოს ეს სიმდიდრე და განვითარება გარანტირებული და დანარჩენ სამყაროში, მათ შორის საქართველოში, ამ ზიარჭურჭელისგან ნაკლები მივიდეს. ამიტომ არის ეს M2, M1, ანუ ფულის აგრეგატები ძალიან ცოტა საქართველოში, ხო, ხელოვნური დეფიციტი იქნება ფულის, იმიტომ რომ შეგვაშინეს ჰიპერინფლაცია 90-იან წლებში და იმიტომ რომ ბანკი რო გასცემს ვალდებულებიან ფულს, რაც უნდა IF იყოს, ის ფული არის დასაბრუნებელი და ის ინფლაციას იმ დოზით, რასაც ჩვენ გვიყვებიან, გამორიცხულია, იმიტომ რომ დასაბრუნებელია, ხო და ეს კონვეიერებით სულ მუშაობს ეს ციკლები, ინფლაცია იქნება ძალიან მცირე.
ისეთ აი ზუსტად ეგ ხალხი არის, მსოფლიო სავალუტო ფონდი, მსოფლიო ბანკი, ევროკავშირის ტროიკა, სხვა მსგავსი ორგანიზაციები და საერთაშორისო საფინანსო. იცით როგორი ფილოსოფია აქვთ, მათ თქვენ კი იცით, მაგრამ ტელემაყურებელს უთხრათ, რომ ეშინიათ ინფლაციის მომატებით თუნდაც 0.1%-ით ან ნიშნულით. მაგრამ არ ეშინიათ მასობრივი შიმშილის, არ ეშინიათ მასობრივი სიღარიბის, არაფრად ანაღლებთ მასობრივი უმუშევრობა, სიკვდილი ადამიანების. ეს მოცემულობა, ეს ისედაც ხდება. აი თავარია ინფლაციის მაჩვენებელი ამ დროს მე მესმის თქვენ რაც თქვით, რომ ზია ჭუჭელში რასაც გულისხმობთ მესმის და გასაგებია, რომ ხა საქართველოს ვერ აღუდგება და ვერ აუხედრდება იმ სოფლიოში დამყარებულ გლობალურ ეკონომიკურ წესრიგს, რომელიც არსებობს. მაგრამ ჩვენ ხო შეგვიძლია, რომ ბოლომდე არ მივენდოთ. აი მან ხა ჩემი დაკვირვებით როცა ვსწავლობდი მსგავს მაგალითებს, ხო, ამ მსგავსებულ მაგალითებს, მან ესე იგი ეს სოფლიო ელიტა, რომელსაც დააწესა ეს თამაშის წესები ყველასთვის, ისინი უყურებენ, აი თუ ნაციონალური ელიტა მართლაც ცდილობს ქვეყნის განვითარებას, იმ დარგების, მათ შორის მრეწველობის და იმას არ უშლიან ხელს, მაგალითად სამხრეთ კორეა. მაგალითად ტაივანი. და ბევრი სლოვაკეთი მაგალითად. მაგრამ თუ ხედავენ, რომ ელიტა ისეთი, რომელიც იპარავს რეალურად გზას როაგებს 30%, 40% ჯიბეში მიაქვს, იმათ უკვე ექცევიან როგორც იმსახურებენ, როგორც ბანდიტებს და შესაბამისად გამოდიან აი ვიოლა ფონ კრამონის მსგავსი პერსონაჟები და ეძახიან, რომ მათრახის და თაფლაკვერის პოლიტიკით უნდა ველაპარაკოთ ქართველებსო, ხო? დაახლოებით მე ეგ მიდგომა. ამიტომ უდიდესი სხვათა შორის ბოდიში გაგაწყვეტილეთ იყო სპორტის საკითხებზე მოხსენებელი ბუნდესტაგში. რომელიღაცა პატარა ქალაქის ბერად არ აირჩიეს. და წვანეთა ის რო იყო დიდი მოძრაობები Fridays for Future იმის ნიადაგზე 122 ეწერა რომელიღაცა პარტიულ სიაში და ესე მოხდა ევროპარლამენტში და ეს ქალი დღეს აქ ჩვენ გველაპარაკება როგორც რა ვიცი სახელმწიფო სამხედრო აი ჯეიმს კუკი რო ელაპარაკებოდა ტასმანიაზე რო ჩავიდა იქ ადამიანებს ხოლო შეჭამეს ხო შეჭამეს ხო და მაგაზე ვიღარ მოგწევთ ხილად უნდა იყოს ხო ეს და ელჩი ქნირს ეუბნება რომ თქვენი ცოლიო რო ქუთაისის უნივერსიტეტშიო ექსტრაორდინალურ პროფესორად არის მიწვეული და საათობრივი ანაზღაურებით ლექციებში ფულს იღებსო ეს არის თქვენზე ზემოქმედების ბერკეტიო და საკუთარ ელჩს ზურგში დანასურთ ყავს მე კი გაცა გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრო პასუხი მაგრამ და ამ ქალს აქვს პრეტენზია რომ ბელარუსის ექსპერტიც არის ლიტვა ლატვია ესტონეთის სომხეთი გადასარევაც იცის საქართველოსი და აი ეგეთი ხალხი მე ზუსტად ესეთ წესრიგს ქმნის და ესეთი წესრიგის გამართლებისთვის არის და ზოგიერთი მართლა ისახურებს ვიოლა ფონ კრამონის ნაირ ხელმძღვანელს და ზემდგომს მაგრამ ჩვენ ხო არ ვიმსახურებთ ცოდოები ხო ვართ აი ამ 30 წლიან ციკლში ტრიალებთ როცა ყავს გაყიდული ნაციონალური ელიტა ან უტვინო ნაციონალური ელიტა რომელიც ვერანაირ წინააღმდეგობას ვერ უწევს ვერცეთ საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციასთან აი წინააღმდეგობას ვერ უწევს გეთანხმებით არ უწევს სწორად მაგრამ რატო არ უწევს იმიტომ რომ საერთოდ როგორი გამონათქვამი არსებობს რომ მართალი კაცი ძლიერია შენ როცა რაღაცა დანაშაული გაჩადენია იმ პოზიციით უკვე ვერ გახვალ საერთაშორისო ასპარეზზე რომ ძლიერის პოზიციიდან და შესაბამისად გიწევს ესე კუთხეში ესე ჩუმად შეასრულო ისეთი დავალებები მათ შორის რომელიც შენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებში არ არის. მე თან კოლონიალიზმის ცნობილი იარაღი არ არის ელიტის მოსყიდვა დანარჩენი საზოგადოების გაუბედურების ხარჯზე, ხო? და ეს ელიტები ყოველთვის მოსყიდულები არიან. გარდა იმისა, რომ არ არიან მართლები, გარდა იმისა, რომ ინტელექტუალური რესურსი არ ყოფნით წინააღმდეგობის გაწევის, გარდა იმისა, რომ ღირებულებები არ აქვთ, რომ აი ამ წესრიგს შეეწინააღმდეგოს, ამ ყველაფერს ემატება ისიც, რომ არიან ფინანსურად ანგარიშვალდებული მათგან. მათგან აქვთ მოგებები მიღებული, მათგან აქვთ გარკვეული პრივილეგიები მიღებული. ამის დაკარგვა. გეთახმებით, აი მაყურებლისთვის თქვენ რაც ახლა ბოლოს ბრძანეთ, მაყურებლისთვის აქვს და მაგალითად უცხოეთიდან მსოფლიო ბანკი აძლევს კრედიტს
ხელისუფლებას გზის ასაშენებლად, ხო? გამოაცხადებს ხელისუფლება ტენდერს, დაუშვათ 100 მილიონი დაждდა და რომელიღაც ფირმა მოიგო და ფირმამ 30 მილიონი, 100 მილიონი მოგება ხოლმე ჩადოსებად ყველავინი მუშაობს. აი მიღებული 30 მილიონი და შემდეგ ის ფირმა აფინანსებს ამ პოლიტიკურ პარტიას, რომელმაც ეს ტენდერი მოაგებინა და ეს არის ეს ყველაზე ესეთი ფაქიზი და თეთრი სქემა, ასე ვთქვათ. მე მახსოვდება პოლონეთის ელჩის საქართველოში სხვათა შორის ჭკვიანი კაცია, ძალიან ერთი-ორჯერ მომისმენია მისთვის შეშფოთება, რომ რატო აშენებინეთ გზებს საქართველოში ჩინურ კომპანიებს, ხო არსებობს ევროპული კომპანიებიც. მე ჩინურ კომპანიებს არაფერს არ ვერჩი, მათ თავიანთი პლუსები აქვთ, მაგრამ ნახეთ, თვითონ ევროკავშირის წევრი ქვეყნის ელჩსაც უჩნდება კითხვა, სად მიდის აქედან წამოსული ფული, რომელ სალაროში ატარებთ. და რატო რჩება პოლონური კომპანიები ჩინელები ძირითადად რა ფულზეც მუშაობენ, ის აზიის განვითარების ბანკის ფული, მაგალითად რიკოთის ტრასა და იქ ჩინეთს აქვს უფრო მეტი კონტროლი. მე რა მინდა ვთქვა, მაგალითად 2019 წლის სტატისტიკით ევროკავშირში სამუშახელის დეფიციტი შეადგენდა 33 მილიონს. თავად ევროკავშირი არის დაახლოებით 600 მილიონი ადამიანი მოქალაქე და 33 მილიონი, ახლა მე ვნახე მე სტრუქტურა რა პროფესიების ვაკანსიებია. ძირითადად ეს არის მოხუცების მოვლელი, ძირითადად არის ბეიბისიტერ, ძიძები, სეზონური სამუშაოები, კარტოფილის და პომბოსტოს მკრეფავები და ასე შემდეგ. როგორც ჩანს, ევროკავშირი რა თქმა უნდა ამას ხმამაღლა არ ეტყვის, მაგრამ ვიღაცა ინგაფურებულ კომისარს გაუჩნდა იდეა, რომ მოდი ეს ვაკანსიები შევავსოთ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან, როგორც არის უკრაინა, მოლდოვა, საქართველო და ასე შემდეგ, ხო? რეალურად ამასაც უყურებთ. ეხლა ჩვენი ძირითადად ჩვენი ემიგრანტები ხო მინიმუმ 50% აი მომულელებად და მათ ასეთ დაბალანაზღოთ და სოციალური გარანტიების გარეშე. აი ეს მეორე პრობლემა, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ ვერ მოაგვარა, იქ რომ რამე დაემართოს, თვითონ არის ადამიანი პასუხისმგებელი და ევროპაში ეს არ არის სტანდარტი. ხო, ბატონო იაკი, რაც თქვენ ბრძანეთ, მაგას არავინ არ მალავს. ეგ არის თავი, თქვენ გინდათ თქვით, რომ აი ვიღაცას ეს ღია პოლიტიკაა, ხო, ამისი. გამცხადებული პოლიტიკა ჯერ კიდევ 1960 წელს გაფორდა, თქვა, გერმანიასა და თურქეთს შორის სპეციალური ხელშეკრულება. რომლის მიზანი იყო, რომ გერმანია განვითარდა, წინ წავიდა, მაღალკვალიფიციური კადრები ყავთ, ისინი ვერ იმუშავებდნენ იქ რაღაცა Volkswagen-ის მანქანის გადამღებებად. ჭირდებოდათ არაკვალიფიციური, ნაკლები ხარჯი რო აქვს, ნაკლები სოციალური დაცვა რო ჭირდება, ეგეთი ხალხი და ასე გაჩნდა პირველი თურქული ემიგრაციული ტალღა. ჯერ იტალიიდან და პორტუგალიიდან წაიყვანეს ხალხი, ესეც რო არ ეყო ეგრეთ წოდებულ Wirtschaftswunder ეკონომიკურ სასწაულს, მერე უკვე თურქეთიდან ჩაერთო. და დღესაც იგივე ტენდენციასთან გვაქვს საქმე. მათი პოზიცია გასაგებია. ისინი თავისი ინტერესებით ხელმძღვანელობენ. აქ შევასაკეთებ, ეგ არის მთავარი. შენ როგორ უწყობ ხელს შენს დასაქმებულს, თუნდაც იქ რომ მიდის. რა სოციალურ გარანტიებს ქმნი მისთვის, როგორ რა მექანიზმებით იცავს და არალეგალურ მიგრანტებს საქართველოს სახელმწიფოს ხელი აქვს დაბანული. ანუ ოღონდ დაასაქმონ, იმდენად ასე ვთქვათ, გაგვაღარიბეს, იმ დონემდე მიგვიყვანეს შიმშილამდე, რომ ჩვენ მზად ვართ ყველანაირი ასე ვთქვათ, ნორმების უგულებელყოფით წავიდეთ, ოღონდ სადმე ვიმუშაოთ და ოღონდ რაღაც ფული ვიშოვოთ, რომ გადავდეთ. ბატონო, ეს სახელმწიფო უწყობს სპეციფიურ საკითხზე მინდა გითხოთ თქვენი აზრი. ესე იგი საქართველოს ეს ბაზარი ყველაფერს დაარეგულირებს, თავისუფალი ბაზარი და ასე შემდეგ და შედეგად მივიღეთ, რომ DST-ის სივრცესთან გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი. თითქმის ყველა სახელმწიფოსთან თურქეთთან თურქმენეთთან არის რაღაც განსხვავებული, იმიტომ რომ ისინი ნეიტრალური სახელმწიფო სხვაგან არიან. ინდოეთთან გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა, ჩინეთთან გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა, თურქეთთან თავისუფალი ვაჭრობა და ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობა. ჩინეთთან ჯერ არ გვაქვს. არა, გვაქვს. ეს კურატაშვილმა მიაღწია ბრწყალებში კი. ეხლა მიაღწიეს რატო? იმიტომ რომ რამდენიმე კომპანიას სურდა იქ ღვინის გატანა. ხო? და სანაცვლოდ ჩინური იმპორტი გაიზარდა. ეხლა ევროკავშირს რაც შეეხება, ევროკავშირთან გვაქვს როგორი ვაჭრობა, 2 მილიარდ 100 მილიონი დოლარისას ისინი ყიდიან აქ.
ჩვენ ვყიდით 700 მილიონი, ან 1.400.000 მინუსია სალდო უარყოფითი ჩვენ იმათ სასარგებლო. აქედან 3-5%-ს გვჩუქნიან ხოლმე, აი კაზინოში რო არის, ხო, ბევრს რო წააგებს, რაღაცას უკან გებრუნებენ დაახლოებით ესე რაღაცა პროექტებისთვის ისიც წარმოებაში ვერ ჩადებ იმას, ხო? შეიძლება მაქსიმუმ სათფური გააკეთო, ესეთ მაღალ ტექნოლოგიური, რომელიც მე არ ემოშევებს და ასეთები ბევრი გააკეთო, ბევრი როგორ რამდენიმე. თურქეთთან თავისუფალი ვაჭრობა, ასევე თურქეთს 2 მილიარდზე მეტი აქვს ჩვენთან ექსპორტი. თურქეთთან თავისუფალი ვაჭრობა სააკაშვილის დროს ეს შეეხვეწებოდა, იმიტომ რომ რუსეთმა დაბლოკა ქართული პროდუქტი, ღვინო და ეგება ღვინო გავყიდოდა 2006 წლის შემდეგ დღემდე 120.000 ბოთლი ქართული ღვინოა გაყიდული თურქეთში, იმიტომ რომ იმათ კი ბატონო მოუწერეს ხელი და მე ბიუროკრატიული ბარიერებით გააჩერეს ქართული პროდუქტის შესვლა და ჭირს ძალიან იშვიათად აი თხილს უშვებენ შედარებით თავისუფლად, დანარჩენი ხორცი, თუნდაც მარგანეცს უშვებენ კიდე, იმიტომ რომ ჭირდება საკუთარი მეტალურგიისთვის. აი თავისუფალ ვაჭრობის რეჟიმებზე მინდა თქვენი აზრი. ეს ახლა მე ვიცი რომ თქვენ მემარცხენე იდეოლოგიის მიმართ უფრო მეტად სიმპათიური არა, უფრო მეტად არა, მე ვამბობ ხოლმე ხმამაღლა რომ არ მემარცხენე და სოციალისტი. მაგრამ თანამედროვე მემარცხენეებსაც უწერიათ ეს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმის მხარდაჭერა. აი თქვენ რას ყველას არა. თავისუფალი ვაჭრობა მომგებიანი არის ისეთ ქვეყანასთან, რომელიც შენაირად არის განვითარებული. და შეიტანი, ქისით შემოიტანს, დაუკავშირდებით ერთმანეთს და ასე შემდეგ. როცა შენ არაფერს არ აწარმოებ და ის ყველაფერს აწარმოებს, თავისუფალი ვაჭრობა ნიშნავს იმას, რომ სხვა ქვეყნების პროდუქციით გაივსება შენი ბაზარი და ბოლომდე მოკვდება შენი ადგილობრივი წარმოება. რაც დარჩა, რაც ფეთქავს, ერთი ძარღვი რო ფეთქავს, ისიც მოისმობა, ხო? შეიძლება თავისუფალმა ვაჭრობამ თავიდან მოსახლეობას გარკვეული ტიპის სარგებელი მოუტანოს, გამოჩნდება იაფი, რა ქვია, პროდუქცია ჩინური, თქვა ტანსაცმელი, ან ტექნიკა, გამოჩნდება რაღაც თურქული ისინი, რა ქვია, ქათმის მარკლები, რომელიც კიდევ უფრო იაფი ღირს და ღარიბ მოსახლეობას უხარია ეს პროდუქცია იაფიანი, რომ შემოდის. მაგრამ იმას ხო ვერ ხედავს ადამიანი, რა გავლენა აქვს თავისუფალ ვაჭრობას და აი ასე შემოყრილია პროდუქციას წარმოებაზე, მრეწველობაზე, სოფლის მეურნეობაზე, სხვა სფეროებზე. ასე რომ თავისუფალი ვაჭრობა ძალიან საფრთხილო საკითხია. არ არის მაინც და მაინც სასიხარულო ყველა შემთხვევაში. და თავისუფალი ვაჭრობა უყარიათ დიდ ქვეყნებს, რომელთაც კიდევ უფრო მეტი ბაზარი ჭირდებათ, რომელთაც ჯარმი პროდუქცია აქვთ, რომელთაც გატანა შეუძლიათ. და ჩვენაირ ქვეყნებს თავისუფალ ვაჭრობას აქვს მოკლევადიანი ეფექტი, რომ რაღაცას ვიყიდით უფრო იაფად ცოტა ხნით. და ის ისევ მე ორმაგად ამოვა ჩვენთვის, ორმაგი ფასი გახდება ის პროდუქცია ჩვენთვის, როცა აქ წარმოება მოხდება. ესა ძალიან მინიმალური და მოკლევადიანი ეფექტი. მაგ საკითხს აი იმპორტს არის მიბმული ერთი თემა, რომელიც მე მინდა აუცილებლად თქვენთან ერთად ორი სიტყვა თქვა. ესე იგი, არსებობს სიღარიბის სხვადასხვა წყაროები. ხო, ეხლა ეკონომიკური მეცნიერება არ არის რაღაცა ესეთი ფილოსოფიური, რომ სადავო რაღაცები იყო, საკმაოდ ზუსტი მეცნიერება. აბსოლუტურად ყველაფერი არის. რა ზუსტი არ არის, სოციალური მეცნიერება ჩვენთან აქ შეხება. ზუსტ მეცნიერებად ეგენი ასაღებენ, რომ აი ინფლაცია მოიმატა, იმატა პლუს მინუს თანამედროვე გამოთვლითი ტექნიკა იძლევა საშუალებას დასკვნების მაქსიმალურად გათვალო პროგრამები, შედეგები, რაღაც თომილება ცხადია იქნება, იმიტომ რომ მაინც ადამიანის ჩართულობა, ადამიანის ფაქტორი იწვევს კორექტირებას, მაგრამ ზოგადად გათვლადია. და ერთ-ერთი ვერსია სხვადასხვა წყაროა სიღარიბის. თუ ვსწრებით Meadows-ის მოხსენებაშია რომის კლუბს, რომელიც დაუწერა ის ზრდის გვარი, ხო? იქ არის ესეთი რამ, რომ ესეთი განვითარებადი ქვეყნების სიღარიბის ერთ-ერთი მთავარი წყარო არის უხარისხო პროდუქციის იმპორტი. აი მაგალითად ჩვენ ნატურა მაგალითად ხო შემოვიტანოთ უხარისხო, ეს ნიშნავს რომ მე და თქვენ ვიყიდით, ერთ წელიწადში გადაიწვება და მე კიდევ უნდა ვიყიდოთ. დიახ. ამ დროს მე მიყვარს ამ მაგალითის მოყვანა, აი კიროვის ქარხანა თბილისში, ელექტრომექანიკური ქარხანა, უზარმაზარი ქარხანა იყო, რა თქმა უნდა დაშალეს და ჯარში დღემდე შლიან. ბოლომდე და შალს, აი დღემდე შლიან. კი ბატონო, 30 წლის განმავლობაში და ნატურა ეკიდა დიდი ნატურა სამქროში, რომელიც ჩამოიღეს რაღაც აზურენ 12 მეტრიანი ჭერი არის. მუშაობდა.
დახედეს 1936 წელს იყო გამოშვებული. ანუ მედოუსი ეს რომ ის კლუბის კვლევარები იძახიან რომ ჩვენ თუ გვინდა რომ რესურსების ეს გარემოს დაცვასაც ეხება რომ რესურსები იმდენად სწრაფად არ მოიწუროს ამ კაპიტალიზმის პირობებში თუ გვინდა რომ სიღარიბე ესე მაშინ უნდა გამოუშვოთ ხარისხიანი პროდუქცია. რომ ადამიანი ნატურას იყიდით და 1-5-10 წელი რო იმუშაოს, უკვე ეკონომიას აკეთებ. აი გამოთქვაც არის ესეთი ხალხოსნური მე იმდენად დიდარი არა ვარ რომ იაფი ვიყიდო, ხო? ეს გამოთქვა. აი ამაზე მინდა თქვენი კომენტარი. უნდა გავზარდოთ თუ არა ხარისხები, ან თუნდაც ევროკავშირიდან კოპირება მაინც რო გავაკეთოთ. რა თქმა უნდა, რა თუ უნდა ამას ლაპარაკი, ხო? ჩვენ შეიძლება დღეს ვხედავთ, რომ არა გვაქვს დიდი თქვათ ტექნოლოგიური რესურსები, მაღალხარისხიანი პროდუქციის წარმოების საშუალებები და ამას შეიძლება შეგვაშინოს. მაგრამ ამის გამო უკან არ უნდა დავიხიოთ. უნდა შევხედოთ სოფლიოს ისტორიას. აი თქვენ ახსენეთ იგივე სამხრეთ კორეის მაგალითი. სამხრეთ კორეა იყო ქვეყანა, რომელსაც ექსპორტზე გაქონდა ყველაზე დიდი პროდუქცია, რაც ექსპორტზე გაქონდა, როგორც ჩემმა ერთმა კარგმა მეგობარმა მითხრა, ამ ქვეყანას კარგად იცნობს, იყო ქალის თმა. აჭრიდნენ თმებს ქალებს და ის გაქონდათ ყიდიდნენ რომ მე პარიკები დაემზადებინათ. მეტი არაფერი არ ქონდა ამ ქვეყანას. სულ რაღაც 50 წლის წინ. და ეხლა მგონი აი ამ კამერებშიც, კომპიუტერებშიც ყველგან არის ის მიკროსქემები, მიკროჩიპები, მაღალტექნოლოგიური ასე ვთქვათ საშუალებები, რომლებიც კორეაშია წარმოებული. ასე რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ შეიძლება დღეს და ხვალ არ ავიდეთ ტექნიკის ძალიან მაღალ დონეზე. დღეს და ხვალ ვერ შევქნათ ძალიან მაღალ პროდუქცია და მაღალი ხარისხის პროდუქცია, ხო? მაგრამ უნდა გქონდეს აქეთკენ მიმართულება აღებული. მე არ უნდა ვამუშავებდეთ აი ამ ორი მოდელია განვითარების, რომელიც ჩვენთვის შეიძლება გამოდგეს. ერთი არის სამხრეთ კორეა, რომელიც თქვენ აბრძანებთ და მეორე არის თურქეთი, ანუ ეჯიბრიტის რეფორმებს. ორივე არის სხვადასხვანაირად დაიწყეს. ერთმა დაიწყო სტალინივით მეტალურგიაზე გააკეთეს აქცენტი, იმიტომ რომ გეგმავდნენ მანქანათმშენებლობას და ასე შემდეგ და გემჩენებლობას, ერთ-ერთი სერიოზული გემთმშენებელია კორეა და თურქეთმა დაიწყო სხვანაირად. თურქეთმა ინტენსიურ მესათბურეობაში ჩადო დიდი ფული თავიდან საფეიქრო მრეწველობაში, კვების მრეწველობაში, რატო? იმიტომ რომ მეტალურგიაშიც და აი ამ სფეროებშიც არის დამატებით ღირებულება მაღალი და ასაქმნელს ძალიან ბევრს. თურქეთს ბაბლი ჰქონდა, დღესაც ბაბლი აქვს მოსახლეობის, ახალგაზრდა მოსახლეობის, რომელიც თუ რაღაც არ უქნა, სერიოზული სოციალური აფეთქება შეიძლება მოხდეს, ხო? და ახლა ერთი საფეიქრო ფაბრიკა 500-700-1000 ქალს ძირითადად ქალბატონებს ასაქმებდა. აი ჩვენი უფრო ალბათ ეს არის, იმიტომ რომ თურქეთში თვითღირებულება უკვე გაიზარდა პროდუქციის და ნელ-ნელა თუ დააკვირდებით, აქაც შემოდიან თვითონ თურქები შემოდიან საფეიქრო ბიზნესში. საშინლად ექცევიან სხვათა შორის ჩვენს ქალებს, რომლებიც მუშაობენ 300 ლარად და 400 ლარად ამუშავებენ. ანუ ჩვენი ყოფა ისეთი საცოდავია, ბატონო ირაკლი, რომ შრომით უფლებებამდე ვეღარ მივდივართ და ვერ ვლაპარაკობთ. იმდენად მასობრივია დაუსაქმებლობა, რომ აი რესურს დროს აღარ გვიტოვებენ იმისთვის, რომ შრომით ურთიერთობებზეც ვისაუბროთ. არა და ისიც უნიშნულოვანი საკითხია, ხო? და ვხედავთ ჩვენ აი ძალიან ცუდი ხელფასი, ძალიან ცუდი მოპყრობა აი ამ საწარმოებში, მაგრამ მოთხოვნა იქ დასაქმებაზე მაინც არსებობს. იმიტომ რომ სხვა არაფერი არ არის დასაქმების ადგილი. და ესეც სხვა არის აი მაგათი იარაღი, მთავარი იარაღი. რატო არის აი ამ ელიტების მთავარი იარაღი სიღარიბე? იმიტომ რომ ქმნი ერთ სამუშაო ადგილს და როგორი ძაღლური პირობებიც არ უნდა შექმნა, შენი მუშახელი არ მოგაკლდება. იმიტომ რომ ამის ერთადერთი ადგილია ეს. სიღარიბეს და პლუს უმუშევრობა, აი მიღებულია რომ 5-6%-იანი უმუშევრობა აუცილებელია კაპიტალისტურ სამყაროში. და რაც შეეხება აი თურქეთის და კორეის მაგალითს, რაც თქვენ წამოწიეთ, აი აქ მართლა ეკონომისტები უნდა ჩაერთონ. ახლა ჩვენ თეორიულად, პოლიტიკურად პრიორიტეტების საშუალებით შეგვიძლია განსაზღვროთ. და ესაა შესასწავლი საკითხი, ხო, რომელი დარგი შეიძლება განვითარდეს, რაზე უნდა ავიღოთ აქცენტი და ასე შემდეგ. უბრალოდ მთავარია, რომ აქცენტი ავიღოთ ამ დარგების შექმნაზე. და არა უკვე არსებულში დარჩენაზე, ხო? აი ძალიან კარგი გამონათქვამი აქვს თავის წიგნში ერიკ რეინერც ჩვენ გვისაუბრია ამ ავტორს, ნორვეგიელი ეკონომისტი შესანიშნავი და ერიკ რეინერტი მან დაახსენა მთელ მსოფლიოს ის ლოზუნგი, რომელიც ჰქონდათ ამერიკელებს თავიანთი გავათავისუფლებელი ომის წარმოების დროს.
არ გააკეთოთ ის, რასაც ინგლისელები გეტყვიან. გააკეთეთ ის, რაც ინგლისელებმა თავად გააკეთეს, ხო? იმიტომ რომ ინგლისელები ეუბნებოდნენ ამერიკელებს, მოუწოდებდნენ, რომ გაანავითარეთ გემი თუ შენებლობა, მე რომ გადავღებოთ ეს გემი და სოფლის მეურნეობა დანარჩენს თავი დაანებეთ. იმიტომ რომ მეტში არაფერში არ ჭირდებოდა. თამბაქო მოიყვანეთ, ბაღვა მოიყვანეთ და ასე შემდეგ. მაგრამ ამერიკელებმა არ გააკეთეს ის, რაც ინგლისელებმა უთხრეს და შექმნეს მოწინავე ინდუსტრიული ქვეყანა, რომელიც დღეს აღარ არის, თქვათ ისეთი, როგორც ეიზენჰაუერის დროს იყო და სხვა დიდი ლიდერების დროს. მაგრამ თავარია რომ ისინი არ დააყალბულდნენ იმ სფეროებს, რაც ჰქონდათ. მთელი თავისი რესურსი არ დახარჯეს ბამბის წარმოებაზე და ვირჯინიაში თამბაქოს წარმოებაზე. იფიქრეს, რომ ეს არ არის საკმარისი. არ უნდა ჩავიკეთოთ იმ სფეროებზე, რაც გვაქვს, ხო? და იგივე რადგან ერიკი ვახსენეთ, შეგვიძლია ეს ცნებას განავითაროთ, ხო, მისი შეხედულება ეგრეთ წოდებული სინერგიის შესახებ, ხო? მარტო სოფლის მეურნეობა განავითაროთ. ვის სოფლის მეურნეობა ვითარდება მაშინ, როცა არსებობს დიდი დარგი რომელიმე. კვების მრეწველობა, ან არსებობს სხვა მრეწველობა ქალაქში და მუშები მუშაობენ იქ, ქალაქი ვითარდება და იმ ქალაქში ჭირდება მომარაგება. ჩნდება სოფლის არსებობის აუცილებლობა. ხომ? ანუ დიდ ქალაქებს, დიდ წარმოებებს აქვს სინერგიული ეფექტი. ისინი ავითარებენ სოფლის მეურნეობას, ავითარებენ მოსახურეობის სფეროს, სხვა ესეთ დარგებს, ხო? ასე რომ პირდაპირ სოფლის მეურნეობაზე ვიც ლაპარაკობს, ის ატყუებს ადამიანს. გეთახმებით. ხო, იმიტომ რომ ეს ამ დიდმული ამ დიდი მასა. გეთახმებით, სოფლის მეურნეობა ცალკე სამწუხაროდ უმრავლეს შემთხვევაში არ არის რენტაბელური დარგი, დოტაციას მოითხოვს, ამიტომ და კვების მრეწველობაში მაღალია დამატებითი ღირებულება, რომელიც აბალანსებს ნედლეულის წარმოებას, ხო? ამიტომ გეთანხმებით, ჭკვიანურია ძალიან, რომ ერთად კვების მრეწველობა და აგრარული სფერო ერთ და არა მხოლოდ კვების მრეწველობა, სხვა მრეწველობებიც, იმას ებნის. თავარია იყოს დასაქმებული ადამიანი და იმას საჭმელი ჭირდება, გართობა ჭირდება, განათლება ჭირდება და კვალიფიკაციის ამაღლება და აი დიდი წარმოება და დიდი ეკონომიკური, მაღალტექნოლოგიური დარგები ავითარებენ ყველა სხვა დარგს. სოფლის მეურნეობიდან დაწყებული განათლებით და ტურიზმით დამთავრებით. ლევან, განაცემის დრო გაწურება და არ შემიძლია არ ვკითხო. ეხლა ჩვენ მოვესწარეთ მეტნაკლებად, ეხლა ჩვენ პატარები ვიყავით, საბჭოთა კავშირი დაინგრა და რაღაცა, მაგრამ მე დაბადებულიც არ ვიყავ. ხო, მე პატარა ვიყავ სკოლაში. და ესე იგი მოვესწარეთ ამ არჩევნებს მაინც ხომ მოვესწარეთ სოციალისტური რაწყობაც იყო. ცივი ომის დროს საბჭოთა კავშირი რეალურად წარმოადგენდა დღევანდელი გადმოსახედით და სერიოზულ სტიმულს კაპიტალისტური დასავლური სამყაროსთვის. ისინი საოცრად გულდასმით აკონტროლებდნენ კაპიტალისტებს. მაგალითად, საბანკო სისტემას ამერიკაში 42 უწყება აკონტროლებდა და დღესაც არის ის უწყებები, უბრალოდ აღარ აკონტროლებენ მიუშვეს ფინანს. ანუ მაშინ იყო კონკურენცია რა მთელი მსოფლიოსთვის, რომელიც ყობა ჯობია, ვინ უფრო მეტ მოკავშირეს გაიჩენდა კაპიტალისტური სამყარო და სოციალისტური სამყარო და ამ კონკურენციას და ბიპოლარიზმს ესეთი ტონუსში ყავდა კაპიტალისტური სამყარო. მართალი ხარ. ანტიმონოპოლიური მუშაობდა საოცრად ბილ გეიტს ორჯერ გაუყვეს ის თავისი Microsoft-ი ეს უკვე მოგვიანებით 80-იან 90-იან წლებში და სხვა ბევრი უამრავი როჩილდების შელი დაშალეს ბოდიში სტანდარტოილი იმის რომ ბევრად ოკეი იდეოლოგიები შეიცვალა მაგ გავლენით და იგივე კონრად ადენაუერის და ქრისტიან დემოკრატიული კავშირი გახდა სოციალურად ორიენტირებული. იმიტომ რომ სტიმული ჰქონდათ, რომ აი გედერი შეიქმნა, აი კომუნისტები არსებობენ, იმათ სოციალური უზრუნველყოფა აქვს, ჩვენ ვერ განავითარებთ აქ ველურად ქვეყანას და დღემდე ეს ორიენტაცია ესე იგი, როცა ეს სტიმული დაკარგეს, შემდეგ მოიშვნენ და გაილაღეს ფინანსისტებმა, მევახშეებმა, კაპიტალმა ზოგადად. და დღეს მივიღეთ ახლა კაპიტალიზმის ველური ფორმა, სადაც სახელმწიფოს უგრძელებენ კიდევაც სხვადასხვა მექანიზმებით რეგულაციას. რატო? იმიტომ რომ კაპიტალიზმი სახელმწიფოს მექანიზმებიც აღარ დაუტოვეს. მე ჩემს სტუდენტებს ყოველთვის ვუხსნი ხოლმე დიდი ბრიტანელი
დიდი ინგლისელი სოციოლოგის კოლინ კრაუჩის თეორიას და პოლიტოლოგის, ხო? ის ამბობს, რომ სახელმწიფო გაძარცულია მექანიზმებისგან, იმიტომ რომ სახელმწიფოს ფუნქციების ნაწილი აიღეს ამ თავისუფალმა სავაჭრო შეთანხმებებმა, სუპრანაციონალურმა ორგანიზაციებმა, კორპორაციებმა, ევროკავშირის ბიუროკრატიამ და ასე შემდეგ, ნაწილი ფუნქციები მას წაართვეს აი ამ პრივატიზაციის შედეგად წარმოქმნილმა ქვეყნებმა და სახელმწიფო დღეს დარჩა პოლიცია, სასამართლო და შუქნიშანი სად უნდა დაყენდეს იმათ და ესეთი სახელმწიფო ბუნებრივია მე ვერაფერს ვეღარ აკეთებს. ამიტომ მე რამე გეკითხო თქვენ ახლა და თვითონ აი დავოსის ეკონომიკური ფორუმი აყენებს ეს საკითხს, კაპიტალიზმი ასე ვეღარ გაგრძელდება, იმიტომ რომ ეს პლანეტის დაყოფას გამოიწვევს რესურსებს. ყველა ნობელიანტი ეკონომიკის დარგში დაახლოებით ესეთი ორიენტაციის არის. აი კლაუშოვი პირდაპირ მოძველდა კაპიტალიზმი საჭირო რეფორმირება, ხო და გამოიყენა ტერმინი ინკლუზიური კაპიტალისტი. აი ძალიან გადავქეკე ყველაფერი, მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს ინკლუზიური კაპიტალისტი სახელის გარდა არაფერი არ არის. რეალურად არ არსებობს და ნუ იბაზეა გათვლილი რომ აი შენ რომ წაიკითხავ ინკლუზიურ კაპიტალიზმს, გაგიჩნდეს აზრი რომ ეტყობა რაღაც არის ამაში მე ვერ ხვდები და ნუ დაანებო თავი რა. რეალურად არაფერი არ არის ინკლუზიური კაპიტალიზმი. თავის გეგმები აქვს, რომელიც გაჟღერებული არ არის, მაგრამ ის სხვა. მოკლედ რეფორმირება რო საჭიროა და ეს არაჰუმანური წყობა მივიღეთ, ანუ ყველაზე უარესი გამოვლენებით. თვითდესტრუქციული არის. იგივე თქვენ რო ახსენეთ გადაცემის დასაწყისში ეს მესამე სამყაროს რო ჩაგრავენ მარტო არის კონცენტრირებული ყველაფერი პირველ სამყაროში, ეს იწვევს მიგრაციებს. ეს მიგრაცია მეორე საფუძვლებს აცლის აი ამ ძველ საზოგადოებებს და თვითდესტრუქცია, იგივე ავტომატიზმი, ყველაფერი რობოტიზაცია, ესეც თვითდესტრუქციულია. მოკლედ, ეს სისტემა სუკრიზისებშია. და დიდი დღე არ უნდა ალბათ ჩემი აზრით ალბათ გამოსავალი არის რაღაცა ჰიბრიდული ფორმის კონსენსუსის მოფიქრება, სადაც კაპიტალიზმის ელემენტებიც იქნება, სოციალისტური ელემენტებიც იქნება, თუნდაც ლიბერალური ელემენტებიც იქნება, შეიძლება ეკონომიკაში არა, მაგრამ სხვა სფეროებში, ახლა მარტო ეკონომიკა ხო არ არის არა. საბოლოო მიზანი რომ სახელმწიფო უნდა არსებობდეს ადამიანისთვის და არა ადამიანი არ უნდა იყოს როგორც ფეოდალიზმში მაგალითად შემოსავლის წყარო და წარმოების საშუალება, ხო? ადამიანი ასე განხილვა არ შეიძლება. აი ამაზე მინდა თქვენი კომენტარი და ალბათ დავამშვიდობებ. ბევრს ვერაფერს ვერ გეტყვით მაგ საკითხთან დაკავშირებით. მე ერთი რამ ვიცი გადაცემის დასაწყისშიც დაწყებამდეც გითხარით. მე ვიცი რომ ის წყობა, ის კაპიტალიზმი, ის ნეოლიბერალიზმი, ამგვარი გლობალიზაცია, რაც დღეს მსოფლიოში ხდება, ეს არის ანტიჰუმანური. ეს ანადგურებს ადამიანს, სპობს ადამიანს. და მე მჯერა რომ ეს არ არის სამყაროს ბოლო გაჩერება. შემდეგი გაჩერება იქნება ან სრული განადგურება, ან რაღაც ახალი. და ჩვენ ვიბრძვით ამ რაღაც ახალს. შეიძლება მე ვერ მოვესწროთ, ილია ჭავჭავაძეც ვერ მოესწრო საქართველოს დამოუკიდებლობას, მაგრამ იმისთვის იბრძოდა. შეიძლება მე და თქვენ ვერ მოვესწროთ, რომ კაპიტალიზმი შეიძლება რაღაც ახალი სისტემით, მაგრამ უნდა ვიბრძოლოთ, რომ თუნდაც დღეს რო უტოპიურად ჩანს ისეთი იდეები, მომავალში მაინც შესაძლებელი გახდეს, რომ აი ეს ადამიანური ელემენტი, ჰუმანიზმის ელემენტი ამ საზოგადოებებში და ფილოსოფიაში არ დაიკარგოს და ჩვენ მარტო არ ვართ ამ ბრძოლაში. მსოფლიო იბრძვის ამის. ასე მგონია მე ვლაპარაკობდი ახლა. დიდი მადლობა ლევან მოსვლისთვის, საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა თქვენ. მაყურებლებს კი შევახსენებთ, რომ თქვენთვის საუბრობდნენ ბატონი ლევან ლორთქიფანიძე და ირაკლი გოგავა. თქვენ გეკითხოთ, რომ სალტეს ვიდეო გააზიაროთ, გამოიწეროთ გვერდი, რომ მომავალში საინტერესო გადაცემები, საინტერესო სტუმრებთან ერთად არ გამოტოვოთ. კარგად გრძანდებოდეთ, მადლობა ყურადღებისთვის.